თბილისის საქალაქო სასამართლომ შეპესე ბურჯს დღეს კიდევ ერთი ჯარიმის 8,644,640 ლარის გადახდა დააჯარიმეს. 45 ავტომობილი კოალიცია ქართული ოცნების პარტიებს სამი აქციის განმავლობაში სამი დღით ყავდა დაქირავებული კონტროლის პალატამ მანქანების საერთო ღირებულება 864,000 ლარი ანგარიშა და მთლიანად მომსახურების საფასურად ჩათვალა. სასამართლო კონტროლის პალატის მონაცემებით ხელმძღვანელა და კომპანია საერთო თანხის გაათმადებული ოდენობით დაჯარიმდა. ეს არის რაღაცა წარმოუდგენელი თანხა, რითაც ისინი ჩვენ გვაჯარიმებენ და ეს თანხა დათვლილი აქვთ არა გაწეული მომსახურების ღირებულებიდან, რომელიც ანაზღაურებადი იყო, მიუხედავად იმისა, ისინი რას ამტკიცებენ და რის დამტკიცებას ცდილობენ, არამედ მთელი მანქანების ღირებულებიდან, რაც საკუთრებაში გააჩნია ჩვენ კომპანიას.